გამარჯობა მეგობრებო, მე ეგ დღეს მე ჩვეულებრივ ცხოვრებას გიჩვენებთ. მოდი უკვე ჩემ მანქანაში დავშეს, ხო, ქალაქ ბრუქეონში რობლოქსში თქმა დამავიწყდა. წამო უკვე სადაც ჩემი მანქანა გარაჟში დგას, წამო უკვე, წამო. მაგრამ მეგობრებო, იცი რა არის რაღაცა უცნაური? რაც უცნაური შეგრძნება მაქვს, თითქოს რაღაცა უფრო აი როგორ აგიხსნათ, არც კი ვიცით. სხეულში უფრო რაღაცნაირი ის მაქვს. რა ქვია მას? უფრო სუფთა რაღაცა მაქვს. თითქოს გოგოსავით მაქვს იქ რაღაცა და ვერ ვიგებ რა ხდება. ძალიან ადრე ავდექი, არ წარმოგიდგენიათ რა ადრე. მე მოდი ავიღოთ უკვე რაღაცა. ნუ რა შეიძლება ავიღო? მოდი მე ავიღებ გრენცელს და კიდევ რა არის აქ? და ყავას. მოდი და აუცილებლად ვერ გონია. ვერ გონია. რაღაც უცნაური ტიპია ვიღაცა და აუცილებლად გადავიხადოთ. ჩვენ ხომ ვიღაცა ქურდები ხომ არ ვართ, რომ მოვიპაროთ. ძალიან კარგი, გადავიხადეთ. წამო ახლა კიდევ რაღაცეები ვქნათ. კიდევ მე წესით ბანკში უნდა შევიარო. საერთოდ მე არ ვიცი ინვენტორიდან რატომ წავშალე ისა. ბარათი, ხომ ისევ ფული უნდა შენ გამოვიტანო აქედან. ყავას მე დავლევ ცოტას, აი ეგრე ფული გამოვიტანე, ცოტას ყავას დავლევ ასევე. ვაიმე რაღაცა აი მაინც ეგეთივე შეგრძნება მაქვს, აი მართლა არ ვიცი რა ხდება. მართლა არ ვიცი. კიდევ სად შეიძლება? მოდი აქ შევიაროთ. რა ვიყიდათ? მე დიდი არაფერი მინდა, ერთადერთ სენდვიჩს ავიღებ და მეტი რაღაცა არაფერი აღარ მინდა. არ ვიცი რატომ, მაგრამ მეტი არაფერი აღარ მინდა, რატომ მინდა, რას მიბაგავს ყოველ წამს. ვიხდით და წავედით. წამა. ოჯამ, რაც ცუდად ვარ. მე რაც ცუდად ხვდები თითქოს ცუდად ხვდები. ვერ გავიგე რაღაცა. ოჯამ, რაც თითქოს ცუდად ხვდები. ვერ გავიგე ვერაფერი. ოი, ვაიმე, ხა დავარდები მგონი. დავარდები ხო მგონი. რატო? რა ხდება? აი, ვაიმე, რა ხდება? აი. ახლა ორი წამი რა ხდება? რატომ დამარდი? ორი წამი უნდა ავდგე. ოი, ოი, ვერ გავიგე. რატომ მაქვს ეგეთი ხმა? რა ხდება? ოჯამ. ხმას მერე დავბრუნოთ. ეხლა ეს რა არის? ეს რა არის? ოჯამ, ეს რა არის? ვერ გავიგე. ეგეთი ხმები რატომ აქვს? გოგოს დასამსე რატომაცვია? რა ჩანდება? ოჯამ, ოჯამ. ვერ გავიგე მე ხა. ვერ გავიგე ხა. მე მეგობრებო, რა ხდება საერთოდ? რატომ მქონდა ამ წამს ეგეთი ხმა და ოი, ოი, ოი. ეს რა ხმა ვერ ვიგებ. ხა მიბრუნდება, ხა ისე გვექრება. ვაიმე, რა არის ესა? ეცა, ვერ გავიგე. მეჩვენება ეს თუ რა არის? და ისა მძინავს თუ რა არის? ეგეთ ძმები რატომ აქვს და გოგოს წასასვენი რატომ მასია და ისა ვერ გავიგე. და ისა მე შესაძლოა ეს აი ოჯამ, გონი მეჩვენება ეს ყველაფერი მე უბრალოდ. ოჯამ. აბა მოვიჩვიდო ცოტა. აი. უი, არა. ესა. ისე მეჩვენება. რა არის ესა? ვერ გავიგე, რა არის ესა? ვაიმე, რა ხდება? რა ხდება? ოჯამ, უნდა გადმოხვდე საიდან? რაცა ეგ მომივიდეს რაღაცა მაინც. ხმა ეს ვერ ვიგებ. აქ. სრაპა. აი. მე ძალიან მეტად ვიდგინე უბრალოდ ეს რა არის? აი. აი. ვაიმე დედა, ეს რა ჭამდა მეგობრებო. მე ყველაზე მეტად ის მაინტერესებს, რომ რატომ აქვს ეგეთი ხმა და გოგოს დასასმეები რატომ მაცვია და ეგეთი თვები რატომ აქვს ეხლა ეს ხომ არ არის ჩემი თვები. მე ვერ გავიგე. რატომ საერთოდ რა ხდება? ოი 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 თემ ის რაც უცვლელი. აი რა ხდება ვერ ვიგე. აი უნდა ავდგე. აი რა ხდება საერთოდ? რატომ ვარ ეგრე ცუდად? მეგობრებო, მოიცამი, გონი უფრო დიდი გალუცინაციები დამიწყო. ეს რა არის? დეცა, ეს რა არის? ეს რა არის? ვერ ვიგებ. ვაიმე, მეგობრებო, რა მჭირს ვერ ვიგებ. ხანდახან ხმა მეცება, თან რაღაც გოგოს ტანსაცმელი ავტომატურად ჩამიწო და ეს რა არის? ოი წამი, ვერ ვერ გავიგე საერთოდ ვერაფერი. ვერ გავიგე. ეს კაცო რატომ მაცვია? და ეგეთი თმები რატომ აქვს? გრიგნი რატომ ხზე? ეს რა არის საერთოდ? მე ხომ ბიჭი ვარ. ეს რა არის? ვინმე მე გადაება თუ რა არის? ოი წამი, ჩემი სკინი უნდა დავარეს ითო Roblox-ის. ორი წამი, ეს რა არის? რატომ არ მუშაობს? ლაკი. ლაკი არ მუშაობს. რა ხდება? რა ხდება? რა ხდება? ლაკი არ მუშაობს. მეგობრებო. Change your Roblox avatar არ მუშაობს. რა ხდება, რა ხდება? არ მინდა ეგეთი სკინი მქონდეს. რა ქნა, რა ქნა. აი წამი, ეგ მოხსნაც არ გამომდის, ვერ ვიგებ. აი რა ხდება, რა ხდება? ვერ ვიგებ საერთოდ რა ხდება? ეგ მე მძინავს უბრალოდ. რომ დავარდი უბრალოდ ცუდად ვიყავი და მოიწამევი და ვერ ვიგებ რა ხდება, ვერ ვიგებ რა ხდება. ეგ კიდევ ერთხელ გამოხდა იქიდან. აი, გამოვარდი მეტად, აი, წამი. ეს რა მოხდა საერთოდ? ვერ ვიგებ. ეგეთი რაღაცა რა მოხდა. რა არის საერთოდ? გოგოს სკინი რატომ აქვს? ვერ ვიგე, მე ხომ ბიჭი ვარ, რაღაცა ვერაფერი ვერ გავიგე. რა ვქნა ეხლა? რა ვქნა რომ უკან ბიჭად გადავიქცე? ვერ ვიგებ. რაღაცა უნდა ვქნა, რაღაცა უნდა ვქნა. რაღაცა უნდა ვიყიდო მაინც. რაღაცა რომ უკან ბიჭად გადავიქცე. მეგობრებო. ეგ მე უბრალოდ მეჩვენება ეს ყველაფერი. აბა კიდევ ერთხელ ცოტა ის დავწვევი და ეგ გამეღვიძოს. აბა მეგობრებო, გონი ეს საერთოდ სიზმარი არ არის. გონი ეს მართლა სინამდვილეა. ეს რა არის საერთოდ ვერ ვიგებ. და რა უცნაურია კიდევ რომ არ შემიძლია არაფრის გაკეთება, არც დარესითება სკინის არ შემიძლია, არც მაგ რაღაცეების მოხსნა, რა ხდება საერთოდ? ეხლა რა ვქნა? და ეგეთი ხმა მაქვს, ან ეგეთი საერთოდ ვერაფერი ვერ გავიგე. საერთოდ ეს გოგოს მას საერთოდ არ გავს. ესე იგი მთლიანად ჯერ გოგოდ არ გადავიქეცი და კიდე გაგრძელდება პროცესი, ოღონდ ეს არა, ძალიან გთხოვ. რატო რა? ძალიან რა? ძალიან გთხოვ. ახ, რა ვქნა ხა? რა ვქნა ხა? ვინმესთან ხომ არ წავიდე? ექიმთან ხომ არ წავიდე? წამო აბა ექიმთან გავიაროთ. ნუ ექიმთან როგორ უბრალოდ წამალი ვიყიდოთ, ეგეთ მაგან მაინც მიშველოს. ამოთ. სად ჩამოვჯექი? ეს იგი სად არის ეს წამალი? ეხლა ავიღებ და გადავიხდი. მაგ მაინც არ შეიძლება კიდევ კაი ფულის მაინც მაქვს. Wait. აი, მანი, წამალისთვის საკმარისია. წავედი მე ხა. ანუ კიდევ წყალი უნდა ვიყიდო რომ მოსვა. სად არის ჩემი მანქანა? ეხლა უნდა წავიდე იქითკენ. ძალიან შეშინებული ვარ. მაგითოს ნერვიულობ. წამო. აქ სად იყიდება აქ წყალი? აი უნდა ავიღოთ წყალი. ეგეთ წყალი. ეხლა უნდა ძაფად გადავიხადო. კაი, გადავიხადეთ სწრაფად, ეხლა გავიქეცით. თუმცა სად უნდა გავიქცეთ? კარგი, პოლიციასთან დავდგები, სადაც ვიდექი. წამა. აი, ეგრე. წამალს დავლევ. და მოსამ. აი, გონი ეყოფა. ვინ არის? ვინ არის? ვინ არის? გადიეხიავე. Go away! აბა გავიგიო, ჩამჯიჯი ამ ეგ ეგეთი რაცები, ა? უგოინ წავინე, მაგრამ წამალი არ მშველის მაინც. ვერ მიგებს ხცება. რა უნდა ვქნა, ეგებ რაღაცა სხვა უნდა დავლიო. აბა რაღაცას ვნახავ, ეგებ რაღაცა სხვა მაინც მიშველოს. ეგ მაგ რაღაცა მიშველოს, აბა დავნიო. ჩემ ვერაფერს ვეგზობ, მაგრამ გემრიელობით გემრიელი იყო. ოი ძა, თითქოს რაღაცა ცუდად ხვდები. ვაიმე, თითქოს უკვე ხმას მიბრუნდება. ამჯერად თუ ეხლა უკან ბიჭად გადავიქცე. ვაიმე. უკვე თითქოს უკვე ხმა გამომისწორდა, ხო? ჩვეულებრივი ხმა მაქვს უკვე რანაირიც ადრე მე მქონდა. ვაიმე. ეგებ კიდევ უფრო დავლიოთ, რომ ეგებ მართლა შველის ესა. ახ, დავლიე. ვაიმე, თითქოს კიდევ ცუდად ხვდები. ვაიმე, გონი ახლა ისე დავარძელი. არა, აი. აი. ვაიმე, რა ხდება? ვერ ვიგებ. ისევ დავრჩი როგორც იყო. უნდა ადგე. ფუ. მეგობრებო, მაშა, უკან ბიჭი ვარ. ვაიმე, ამჯერად თუ რაღაცა, აი მაგ ენერგეტიკმა თუ რაც არის, მიშველა. მგონი ეს რომ არ დამელია, დავრჩებოდი ეგრე. ფუ. მაგრამ კიდევ კაი ყველაფერი კარგად დამთავრდა, ეს დავლიე. შეხედე, წამალმა არ მიშველა, წყალსაც მოვწი, არ მიშველა. ეხლა არაფერი აღარ მინდა, ჭამა არაფერი აღარ მინდა. მინდა ეხლა სახლში წავიდე და დავწყნარდე ცოტა. ფუ. და თქვენ მეგობრებო, არ დაგავიდეთ ლაიკების დასვა და ჩემი არხის გამოწერა. კარგი, მე ეხლა ამ ვიდეოს დავთავრებ მაგაზე. ყველას ნახვამდის.